Destabilizații sare u obisă de sahanți pogada triale bismțite lobi sahmec, anvasis lidere magamu că trușem de sahartolo datoves. Ihune, ceamusule bizustat imiznit, ramiznitat, agzalian beuriceli, meci de ceni organizații, schoați eurebit, suamra vadamius, debit. Ra informația mi-a tot de serbeti smokala că e ma sahanți po usapt hoibi sam sahurs. Estuaris, ceule grui training. Mașina aghiaron, mama s-a pierdut, dar mi-i reven kidevat pasurs. Șvilișuri se vede umță un gomare obași moculului samut dar vați lis mama. Are ce utvorim pise bule bari, sa cum și pilolic și misi manca nici hrechit, are si scris cu alia mă vedu. Ral de bus sina sari patim robașe e parda, raut hrasa sa martlos uț dar vați lis mama gațma. Bruno Mars în Tbilisi a utstat 3 sati concertist a trebam de cartul imsmeneli u precedentul masștabii Sagamos Molodinshi da polosamzadisi Boris Paichadze serovnul stadionze. Ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი შოუ, რაც კი აქამდე გაკეთებულა საქართველოში. Sagamos Shvidobis aest kurieria 9 saatse mei Ziburnadze var vajameb tghis mnishnalovan siakhlebs. Ce s-a zlo destabilizației s-a dat are ulobis moțcobis sacme gamuzebis qualic anvasis lidere bamdemidi sahamtsipo usaptqobis samsakhurshi gamuzeba gzeldeba gamuzebis parglebshi ki ukve daikitkha serbetis sami mokhalake romlebits tbilisi USAID-is mier organizebul treningze imqopebodren anvasis liderebma sakartvelo datoves ikamde ki gamokitqvis detalebze aris saubres mizezad tautkmelobis piroba daasakheles detalebze arts USAID sakartveloshi saubroben tumtsa ar malaven rom kanvastan tanamshromobit amaqopen susis organizația Canvasis Liderebs, ახალგაზრდები დესტაბილიზაციის მოსაწყობად უნდა გადაემზადებინათ. Რატომ მივიდა გამოძიების კვალი სერბეთის მოქალაქეებამდე? ლელა ჯავახიშვილი მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. ლელა, რა განმარტებები გაკეთდა კანვას საქართველოში? Serbetchi da putz da bulik anvasi sakmianobit sakhamtsipo usaptqobis samsakhuri rom daintereserebuli iqo es gamodziebis daqebis tanave gaxda tsnobili ratgan susis informatsiit sakhamtsipo gadatrialebis sakmeshi es organizatsia ert-erti mtavari figurantia kanvas sakartveloshi ki miachniat rom am sakitkhebtan dakavshirebit ganmartebebi saertod ar unda aketon ratgan amboben rom mati liderebi sakartveloshi samokhalako aktivizmtan dakavshirebit treningebis chasatarablad imqopeboden rats sruliat kanonieria. Camotstili adamienii bine s-am calcu activiști. Camotstil ma trenere ma sakartvelo ukve datoves, gamokitqvidan ramdenime saatshi. Ra kitqvebi khonda gamodziebas kanvasis liderebtan, kanvas sakartvelos khelmzvaneli kurierthan atskhadebs rom gautkmelobis pirobidan gamomdinare, organizatsiis liderebs mistvis es informatsia ar miuzodebiat. Georgi Meladze sakhamtsipo gadatrialebis sakmestan mat kavshirs gamoritskhavs, ambobs rom kanvasis funktsia mokhalakheebs auxsnan, rogur gamoiqenon protestis konstitutsiuri upleba. Misiwe ganzkhadebit soret am miznit iqnen sakartveloshi chamosuli serbi trenerebits. Es aris terroris, es aris shishis datesvis kampania. Iqnen chamosulebi zustat im miznit, ramiznitats ak zalyan bevri tseli mets da chveni organizatsiis sva tsevrebits uamrav adamians khvdebit, vesaubrebits gamotstilebaze samokhalako kampaniebis svadasva tsarmatebul tu tsarumatebel shemtkhovebze, mat shoris isetze romelshits tavad migviqia monatsileoba. 7-8 martis aktsiebi ar aris ert Adeti oriata summit li suarde bis revoluțiis monatile var activuri rita suamacop, druari ahalgaz de taobam, sota uproșor zgai hedos, vidre is ecrania romasas hșira duhure ben holme. Zaslam de canvas is tana dam puzneble bisamo calacu activismis, șesaheb USAID is mier da finansebul training zeim copebotnen. Tavat USAID și ați hadem în rom canvas tan ram de nimet elia tanap șomloben rat, mokalake bis mharda sacerat, matuis nișnolovani sakit hebis advocati reba situalistineps. USAID ძალიან ამაყია რომ თანამშრომლობს კანვასთან. კანვასი არის ერთ-ერთი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია, რომელსაც ჩვენ მხარს ვუჭერთ. ტრენინგი ფოკუსირებული იყო ხელოვნებისა და კულტურული სექტორის წარმომადგენლების დახმარებაზე, რათა ეფექტურად განხორციელდეს სექტორის დამოუკიდებლობის დაცვა. ტრენინგი ეფექტურად უჭერს მხარს საკითხებს, რომელიც ქართველებს აინტერესებთ.
Susis informațiit canvasi gadatriale bisakme și ertertim tavari actoria. Uțrebiți snobit, organizația Revoluției Smiznit, ahalgaz rdulic gupebis momzadebis tuis camoi reneba, roblis pirtusat zarmuatgens, ideverti organizația odpori. Storet amt gupeba mires, actiuri monatileoba, serbeci ganvita revoluțiul procesepsi. Camoziebiți snobit, isini schadesfac pe ganași, regularulat mușauben, ahalgaz rdebis momzadebasada, destructiul procesepsi chartuis tuis. Usaptrobis samsa hurși, Odporis dampuț nebelit evrit simcopeboda, romelit paralelurat canvasis treneria. Arțmanda arț organizației sfat armomat genle bagamo kitruis dasrulebis șemdec detalebzi aris saubres. Mati interesebis dampțul ma cartul ma juristeb ma gigan martes rom heli gaut kmelobas moazeres. I cannot tell you anything. Vera persget cu tam sa cumestan dacă au șirebit canonierat gama ptiles rom arvis saubro. Gamuzei bishidan gaut hile bulivar gaut kmelobas și să vă misat sa cumestet aleptan dacă au șirebit saubari. Esari absurdul isakme, zrikshem tchoebshi, zalien sasatsilo kitchoebi da isua. Susis gamoziebis parklebshi serbetis mokhalakhebis gamokitkhvis sapudzveli seriozuli ar aris arts opozitsiistvis. Am sakitkhze dasmulma shekitkhvebma dges natsionaluri mozraobis gaghizianebats gamoitsvia. Ara serioasulia anecdotia paranoiculi șișii țarpii amaze care anecdote versiile sacre men veravis romelit ceheba im temas im situat romelitas mi argaui meore cum intrăm es tăcali seba că devii mi se cuia susis sade zebe imi rav se racuia serbeti din ciamusuli rai reb se zebe am zis de surul iacut carpul opozițiilor zaleb șignit rășit imi dovnevin dachmare baz gareden sacam tipo gadetriale bisac meze dat rebul gamodie basrom realuri saput Samaši Sahel Suplevo Gundi Darts Munebulia. Kartulots Nebashiats Hadebenom Canvasis, liderebis Chamos Rit Kamodzieba, Umizezot Arda Interes Deboda. Martul Partias, Kitrobiaks, Utsholist, Umrebis Chatare, Bull Training, Tandakav și Rebitats. Ce un ahet, bro, training, Ahalgaz Debis Munacelov, Sadats, Iaravish Haruni, Koda, Molotovis, Cocktailebis, Tamza Debis, Receptebis, Distribuția, Samtsu Haruarom, Gamoikot Harum, Ceni, Megubari, Koyonis, Serbetidan, Mobzanebul. Vizitorii აღმოჩნდნენ ისეთი ორგანიზაციების ხელმძღვანელები და დამფუძნებლები, რომლებიც ძირითადად დაკავებული არიან რევოლუციების და გადატრიალებების სცენარების შედგენითა და განხორციელებით. Ვერანაირი ორგანიზაციების კონსულტაციები ჩვენს ხელმოცარულ ოპოზიციას, რომელიც არამც თუ არ უწყის, არამედ პირდაღებული შოშეებივით ელოდებიან თუ რა წინადადებებს მიაწვდიან და რა ტიპის კონსულტაციას გაუ Nimisatusim, tauși sa nu cuari. Oțineva aihtino, gada atrialul în coeganada, da brunde, helisulevași. Usaptrobi Samsa Huri, Gamodziebas, candidati status tandakav și rebuli gadeți cotilebis paralelurat. Octombrie, decembrie și Samokala cuare ulobis gegmep tandakav și rebita tareps. Roblis Ganhorcielebat, Gamodziebis informații, Utshokvernebis coordinații, tada finansurim harda ceriti gegmeba. Sahamzipo Usaptrobi Samsa Huri snobit ve destructiul scenarii sa autorebi, banu merabișulis copili muadgile, ghia lord Kipanidze, Sakașulis datsvis copili cevri, Mihail Baturinida, Ucraina și cartuli legionis, Helmzvaneli Mamuga Mamulașului. Natkvamia isit, rom ahalgazrdebis gadamzadeba Ukraina-Polonetis sazgvris mimdebaret mimdinareobs. Kulisebidan avan scenaze ganatsxadi gaketebulia Nika Guaramias gza isev politikamde mividam. Mtavari arxis damputsnebelma tsina sarchevnot politikuri velidan brzola danonsa, tumtsa raformit tavistan ertad es ar daukonkretebia. Ar gamoritskhovs natsionalur mozdraobastan tanamshromobas, romel ptaze dadebs Guaramia psons sorad gaqopil partiashi esets utsnobia. Tavad naționalebi ki mati qopili tanagundelis gadatsqotilebas itsoneben da schcherat rom Guaramias faktori politikur procesebze dadebitat aisakheba. Guaramias gadatsqotileba moulodneli ar qopila martveli gundistvis metit sambobenrom romis politikiskan distantsirebuli arts arastros qopila. Tragedii, dar nesu că comedia și gata, uite. Am asociația Scartul Otsnebas Nika Guaramias, politica și Dabrune Bisurvili, ucens, matvis, tavari, arhis, damfut nebliscată, scotele, basiahle, arari, stradgad, rogur, sahali, suplebă, gunci, ambobe, Nika Guaramia, politica, dan, distanțire, buli, arța, arastro, scopila. Partul partia și picrobenro, misim, steloba, ușe de goi, kneba. Arasul sarta sula, politica, deci, scotul, politica și sroisec, metalele, zambuani, sauardzul și bzandeboda. Dedizginebidan dațlebuli, Sakartvelos prezidenti,
ხალხის ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ოჯახის ხელაკრული დამთავრებული და სხვადასხვა პოლიტიკური პროცესების მართვით გაგრძელებული ვფიქრობ ნათელია რომ ის ყოველთვის იყო პოლიტიკაში მათ შორის საპროვილეში ყოფნის დროს უბრალოდ იქნებიან რაღაცა საკუთარი ტელევიზიების სიუჟეტების გმირები და მეტი არაფერი. Guaramia's გადაწყვეტილება მოსწონთ ნაციონალურ მოძრაობაში, იმ პარტიაში, რომლის ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც Guaramia სხვადასხვა თანამდებობას იკავებდა. Პარტიის წევრები ფიქრობენ, რომ მედია მენეჯერის პოლიტიკაში დაბრუნება წინასაარჩევნო პროცესზე დადებითად აისახება, თუმცა წინასწარ ჯერ უჭირთ საუბარი, ითანამშრომლებენ თუ არა თავად ნიკა Guaramiasთან. Მხოლოდ მივესალმები ნიკა Guaramias პოლიტიკაში ყოფნას, მისი ჩართულობა იქნება ნაყოფიერი და შედეგიანი ამ საერთო დიდ ბრძოლაში, რომელ ბრძოლაშიც არის ჩართული დღეს ოპოზიცია, იქნება მნიშვნელოვანი. Სხვა ოპოზიციურ პარტიებში ამბობენ, რომ საკითხზე ჯერჯერობით კონსულტაციებიც არ ქონიათ, უჭირთ საუბარი Guaramias შანსებზეც. წინასწარ პროგნოზების გაკეთება არ მგონია სწორი იყოს, მით უმეტეს არ ვიცით ნიკა Guaramia რა ტიპის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ღებულობს. ლელოს და ნიკა Guaramias თანამშრომლობის შესახებ არანაირი კომუნიკაცია, პარტიული თანამშრომლობის შესახებ არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა და უახლოეს მომავალში არც იგეგმება. ნიკა Guaramia ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი აქტორი პოლიტიკური ცხოვრების, მიუხედავად იმისა რა პოზიციას იკავებდა, ის რომ მისი ასე ვთქვათ გააქტიურება ან რომელიმე პოლიტიკური ძალის სასარგებლო კლუბის მიერება მნიშვნელოვანი გავლენას იქონია სამ პოლიტიკურ ძალაზე, ეს ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ტელევიზია მოყვება Guaramias. სახელისუფლებო გუნდი Guaramias საკუთარ ეთერებში გაკეთებულ განცხადებებს ახსენებს და ამბობს, რომ ის პოლიტიკიდან შორს არასდროს ყოფილა. ბატონი Guaramia არასდროს არ ყოფილა, უბრალოდ ჟურნალისტიდან წამყვანი. ის თავიდანვე წლებია ჩართულია პოლიტიკაში და ხელმძღვანელობს მათ შორის წვალებელთა პარტიას. თორე თვითონ წარმოადგენდა თავის დროზე პროკურორს, რომელიც გამოირჩეოდა სისასტიკით. ახალი იმიჯი უნდა შეიქმნას თვითონ პოლიტიკური თუ რა. აქამდე რა საკეთებს? მიტინგზე არ იყო გამოსული, არ მართავდა, არ ლანძღავდა ქართველებს, არ უყვიროდა, არ აგინებდა, პრეზიდენტს რო აგინებდა. ეს თქვენ რა წამყვანი გეგონათ მაშინ? სულ პოლიტიკაშია. ეხა ვიღაცა მოირგო მანტია ჟურნალისტის, ვიღაცა მანტია მოირგო მედია მენეჯერის, ეს ახლა მოატყუოს იმას ხაბიშვის. მე ვიქნები იქ, სადაც იქნება პოლიტიკური ბრძოლა. ნიკა Guaramian პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა ორი დღის წინ საკუთარი ტელევიზიიდან დაანონსა. მან თქვა, რომ წინასაარჩევნო ბრძოლას სწორედ პოლიტიკური ველიდან გეკმავს. თუმცა რა ფორმით ჩაერთვება და ვისთან ითანამშრომლებს უცნობია. ამ დროისთვის Guaramia საქართველოსში არ იმყოფება და დამატებით დეტალებზე კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. შვილის შურისძიება და უმწეო მდგომარეობაში მოკლული 67 წლის მამა ოჯახში წარსულში არსებული კონფლიქტის საზარელი დანაშაულით დასრულდა. გამოძიება ამტკიცებს, რომ 28 წლის სანდრო ინაურმა მშობელი ძილში სანადირო თოფით მოკლა. საბრალდებო სკამზე მჯდომი შვილი დუმსპირმა, რომელსაც სახაზინო ადვოკატთან ერთად ორი სხვა იურისდიციის სავსტხეს საკუთარი პოზიცია არც მოსამართლესთან დააფიქსირა. უმძიმესი დანაშაულისთვის დაკავებულს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა უკვე შეეფარდა, წინ კი საქმის არსებითი განხილვებია. დაკავებულს ფსიქიკური ექსპერტიზა ჩაუტარდება. ამ გადაწყვეტილებით მოსამართლემ მამის მკვლელობაში ბრალდებულს აღკვეთი ღონისძიება განუსაზღვრა და ორთვიან წინასწარ პატიმრობაში გაუშვა. დავით მაკარაძემ ის მიზეზებიც განმარტა, რომელზე დაყრდნობითაც სასამართლომ დღეს იმსჯელა. მოსამართლემ თქვა, რომ სანდრო ინაურის მხრიდან მიმალვის, მტკიცებულებების განადგურებისა და სხვა დანაშაულის ჩადენის მაღალი რისკი არსებობს. თუმცა არავის სტანდარტით დაწესდეს ბრალდებულის მხრიდან მისთვის ბრალდებულის წარდგენილი შესაძლო დანაშაულებრივი ქმედების არსებობასთან დაკავშირებით. დასაბრუნებული ამ ყოველივეზე სასამართლოს ვერ დაადაკუჭავს და შესაბამისად მიაჩნია, რომ ერთადერთი აღკვეთის ღონისძიება, რომელიც უზრუნველყოფს და დაასრულებს ყველა შესაძლო საფრთხეს დანგრეული საპროცესო კოდექსის 255 მიხედვით, ეს არის ბატონობა. გადაწყვეტილებამდე იყო გირაოს მოთხოვნაც. ადვოკატებმა მოსამართლეს პატიმრობის ალტერნატივად 10000 ლარი შესთავაზეს. დაცვის მხარის შუამდგომლობა დღეს არ დაკმაყოფილდა, თუმცა ადვოკატებს უკვე შემუშავებული აქვთ ის სტრატეგია, რომლის თანახმად 28 წლის მამაკაცის ციხიდან დახსნა შეეცდებიან. გამოძიება პირველივე დღიდან დაიწყო მუხლით, განზრახ მკვლელობა და მამძიმებელ გარემოებებში დამნაშავისთვის წინასწარი შეცნობით უმწეო მდგომარეობაში მყოფი ოჯახის წევრის მიმართ. ადვოკატებს ამბრალის გადაკვალიფიცირების იმედი აქვთ. მანამდე კი დავით მაკარაძის დღევანდელ გადაწყვეტილებას გაასაჩივრებენ. დღეს მდგომარეობით ეს კონკრეტული პირველადი კვალიფიკაცია არსებობს.
arsebos ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი შესაძლებლობა იმისა, რომ ეს კვალიფიკაცია ბოლომდე არ დარჩეს. მე ვფიქრობ, რომ მართლაც ბრალდების ხარის მიერ ვერ იქნა სათანადოდ დასაბუთებული მოტივაციასთან მიმართებაში ჩემი დაცვის ყოფის დამოკიდებულება და აი ამასთან დაკავშირებითაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებებია გამოსაკვეთი. Sandro Inaurs დღეს არ უთქვამს ეთანხმება თუ არა ბრალის ინფორმულირებას, რა შინაარსითაც გამოძიებამ საქმე სასამართლოში წაიღო. საბრალდებო სკამზე მჯდომმა მხოლოდ ის განმარტა, რომ საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას ჯერჯერობით არ აპირებს. ბრალდება დარწმუნებულია, რომ მათ მიერ მოპოვებული და სასამართლოში წარდგენილი მტკიცებულებები შვილის დანაშაულის უტყუარობაზე მიუთითებს. არაერთი უტყუარი მტკიცებულება არის საქმეში. Pirul ei, mi-am mancanis chrekit, are sisclis qualia mogebuli, sagamudzebo experimenti ai chat are buli brale bultan, romel mas detalurat miutita, oela im care moe baze, tura care moe baze, ceai din amandana șauli, parul sagamudzebo mocmede bisocmia, ase o video masala, ase o ara erti datualiere bisocmia, ara erti amogebuli nutkiceba, moțmeta ceoene bebi. Sastikim კვლელობის საქმეზე გამოძიებით უკვე დადგენილია, რომ Sandro Inaurs-მა მძინარე მამა სანადირო თოფით მოკლა. Შემდეგ კი მისი სხეული საკუთარი აგარაკის ეზოში დამარხა. Ირკვევა ისიც, რომ მამაკაცმა მამის გაუჩინარების შესახებ სამაშველო სამსახურშიც თავად დარეკა და ძებნის ოპერაციაშიც აქტიურად მონაწილეობდა. გამოძიებას მძიმე დანაშაულის მკვლელობის ეჭვი მას შემდეგ გაუჩნდა, რაც შვილის ავტომობილში მამის სისხლის კვალი აღმოაჩინეს. ასე გაირკვა, რომ Sandro Inaurs არ დაკარგულა და ის მკვდარი იყო. Გამოძიება უმძიმეს საქმეზე კვლავ გრძელდება. Დაკავებულს ფსიქიკური ექსპერტიზაც ჩაუტარდება. Დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში Sandro Inaurs 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. Respublicelebis shurisieba demokratebze Donald Trumpistvis saqenebuli vraldebebis sapasukhot kongressis kveda palatashi Joe Bidenis impeachmentze pirvelis xtoma gaimarta prezidents brals korruptsiashi steben. Respublicelebis partia irtsmuneba rom kveqnis pirvelma pirma amerikel khalks simartle daumala. Mati ert-erti mtavari mtkitsebuleba amerikis 46-e prezidentis tsinaagmdeg misi shvilis mailia sadats Hunter Bideni tsers tu rogor miigo 10 million dollarat chefasebuli garigveba kholod imis gamo rom Bideni ბრალდებების უკან ტრამპის კვალს ხედავენ დემოკრატები და ირწმუნებიან, რომ არც ერთი საბანკო ამონაწერით არ დასტურდება, რომ შტატების პრეზიდენტმა ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით თანამდებობა ბოროტად გამოიყენა. Პრეზიდენტი ბაიდენი წლების განმავლობაში ატყუებდა ამერიკელ ხალხს იმის შესახებ, თითქოს მისი ოჯახის კორუფციული ბიზნეს საქმიანობის თაობაზე არაფერი იცოდა და მასში არ მონაწილეობდა. Ეს თქვეს რესპუბლიკელებმა კონგრესის ქვედა პალატაში, სადაც ამ პარტიის მიერ ინიცირებული პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოთხოვნის პირველი სხდომა გაიმართა. Დემოკრატებმა აღნიშნეს, რომ ჯო ბაიდენის კავშირზე მისი შვილის საქმიანობასთან რესპუბლიკელებს ფაქტები არ აქვთ. წარმომადგენელთა პალატის ზედამხედველობის და ანგარიშვალდებულებების კომიტეტმა რესპუბლიკელთა უმრავლესობის მოპოვებიდან დღემდე უამრავი მტკიცებულება მოიპოვა იმის შესახებ, თუ როგორ გამოიყენა ბოროტად თანამდებობა ჯო ბაიდენმა მისი ოჯახის ფინანსური კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. ჯო ბაიდენმა სულ მცირე 10-ჯერ იცრუა ამერიკელ ხალხთან იმის თაობაზე, რომ მას არ უსაუბრია ოჯახთან ბიზნეს გარიგებებზე. ბაიდენის ოჯახმა და მათმა მოაზრეებმა უცხოური წყაროები და მილიონობით თანაზღაურება მიიღეს. Მათ შორის რუსეთიდან, ჩინეთიდან, უკრაინიდან და რუმინეთიდან. Ერთი მეილში ჰანტერ ბაიდენი ტრაბახობდა, რომ ერთ-ერთ კომპანიასთან 10 მილიონიანი გარიგება, ციტირებ, მხოლოდ გაცნობისთვის გააფორმა. Კონგრესის ქვედა პალატის დემოკრატებმა უმრავლესობა ტრამპის დავალებების შესრულებაში დაადანაშაულეს. დემოკრატების თქმით, კომიტეტმა 12,000 გვერდიანი საბანკო ამონაწერები მიიღო და არც ერთ გვერდზე არ არის აღმოჩენილი, რომ პრეზიდენტ ბაიდენთან 10 ცენტიც კი წასულიყო. Impeachment-ის მოთხოვნა პრეზიდენტ ტრამპის ზეწოლის შედეგი იყო. ტრამპის მიერ ნაბძანები მთავრობის დახურვიდან ტრამპის მიერ ნაბძანებ impeachment-ის პროცესამდე მივედით. რეალურად კი უმრავლესობა ის ცარიელი ხელებით პრეზიდენტის დანაშაულზე რაიმე მტკიცებულებების გარეშე. ჯო ბაიდენმა არიზონაში სიტყვით გამოსვლის დროს თქვა, რომ მაგას ექსტრემისტი მხარდამჭერები ამერიკის დემოკრატიისთვის საფრთხეს წარმოადგენენ. მან ხაზი გაუსვა, თუ რამდენად საშიში პრეცედენტია არჩევნების შედეგების არცნობა. ამ სიტყვებით კი ღიად გააკეთა მინიშნება დონალდ ტრამპზე, რომელიც დამარცხებას არ აღიარებდა.
Ամերիկաշի ախլա սաշի շիր ամխտեպ արսեպովս եկստրեմիստ ուլի մագաս մոծրավա ռոմելց չենի դեմոկրատիիս ծիրիթատ պրինցիպս արիզի արեպս։ Հոլա ռեսպուբլիկել դա ռեսպուբլիկել էպիս ումրավլ է սոպացքի արեմ խրոբիան մագաս էկստրեմալուր իդեոլոգիաս։ Մեզ վիցիրատ գամ թելի չեմի կարի էրիս մանձլզը ռեսպուբլիկել էպ թան վիմուշավ է։ Թումցա էչ գարեշի արոմ դղեման դել ռեսպուբլիկուր պարտիաս մագաս ռեսպուբլիկելի էկստրեմիստաբի մարդամեն դա աշինեբ են։ Մատի ուկի դուրեսի դղիսցաս ռիգի ամերիկուլ դեմոկրատի իս խոելա ինստիտութը պունդամեն տուրատ խործիել դեպա։ Կոնգրեշի էկստրեմիստաբի ու պրոմոցադին է բուլ է բիարիան դա խուրոնում թավրոբա վիդրե խալխիստույս սասարգ է բլը սակմե է բիակետոն։ Կոդա պալատի զետամ խետվոլոբիս կոմիտետիս խտոմազ է մոծոլումա, ռեսպուբլիկ էլ էբիս մոծմեն բրյուզդաբինսկի մաղնիշնարում արշովուծ լիամ տկից է բախ կոնդատու առ ադգիլի կորուպցիաս, թաղլիտոբաս անսխահուկ Սակարտոլոս պրեմիեր մինիստրի պարլամենտի սերոնու բիբլիոտեկաշի պատրիարկիս Մոսաղդրիս Մեուպեշիոս ծիգնիս պրեզենտացիաս դայստրոն աշրովի մեծխրամետե սաղուկունիս բոլոստա մեուծ է սաղուկունիս դա� Չույնս իստորիաշի առայրդի ադամիանիա, ռոմնիս գվածլի, չույնի սամշոբլոստույս, թավդադեպուպրում մետ աղիար է բասադա դապասելաս իմսախուրեպս։ Մատ շորիսած գանսակութրեպուլի աղիրսի Ալեկսի Սենակելի շուշանիա, գանույի թարեպաշի կարտուրի ենիսը դակ ուտ էրոնույի պասիվոլուբեպիս դացույի սակմեշի։ Հիրսի Ալեկսիս մողաց էովա մեծխրամետի սաղուկունիս մեորեն ախիվարս մոյիցավս, անու իմպերիոց ոտեսաց կանսակութրեպիտ գա� Հիրս Մալեկսիմ թավիսից խորբաց որետ էրով նուրիտը Սայեկնեսիով պասելուբեպիս դացուաս մի ուծգունը։ Միսի խոացլի առայրդի մամուլի շուրիստույս իկսամ միսաբազ մագալիտըտ։ Դա չոն ամիս առայրդի մագա� Մամա Ալեկսի Սենակելիս ու դիդես դամսախուրեպաս չույնի կյեղնի սինաշի։ Մեուպեշի ոկ իդև էրտխել գիլոցավ տկենի չրոմիս ամ նիշնուլուման շետեկս, գիդև էրտխել գիտիտ մալլուբաս մոծոյուստույս, դա գիսորը ծարմատելևս Քրիստես միերի սուլիս դիդի մողաց էբի, ռոմել թամ խրեպզեց գադայի առայամ դեղնամ, դա ինեպոս ուպալ մարում մոմավալշից արմոգուակլոս խմերտմա, եսետի դիդի սուլիս սուլի էրեպիս խթիվ սուլի էրի մողաց էբի, ռոմել թա գարեշեց Բաթումի ռոգործ Եվրոպի ստրապատ մզարդի տուրիստուլի մի մարդուլեպա տուրիզմի սպերոշի խոլազ է պրեստիժուլի ջիլդոս մպլոբելի կալակի ուկե մեոր էդգաղ, տաճարամք է Եվրոպի սխոլա սեզոնիս տուրիստուլի մի Դիախ, ես աճարա աձելիցադիս խվելա սեզոնիսմ թավարի տուրիստոլի մի մարդուլեպամ Սոպլիոշի։ Գիլդո ռեգիոնմա դետակալակշի, զղիսպիրա բաթումշի մի իղո, սատաց տուրիզմիս ուսկարի սախալից Սնոպ
Mati Nazeli, Sakshi Dam Sahurevuli Gildoti Dabrundeva, Tanzai Rapsim Shtabachi Rebebsats, Romelis Patuma Mersierevashi Dautova. Sakartolo Aracholo Brevi Danishnuleva, Batumiki Daugerebeli Kalaki, Akam de Exi Continentis, Othmut Dasami Kurhana Moviaret, Oddat Itlis Jubile Sakhsanishnavatki, Batum Zauketes Kalaks Veruna Haudit, Pikrop Tkwenim Tavari Aktevi, Kartveli Khalkhia, Arat Urizmian Rames, Khoaramet Kartvelebi, Tavisi Kulturi Tadamem Kudit. Ადგილობრივები გაახარა კიდევ ერთმა ჯილდომ, რომელმაც ბათუმის ბოტანიკური ბაღი მსოფლიოს წამყვან ბაღებს შორის ლიდერად აქცია და ამ კატეგორიაში ისეთი კონკურენტები ჩამოიტოვა, როგორებიც იყვნენ მადრიდის, ედინბურგისა და ბერლინის ბოტანიკური ბაღები. Აჭარას აიმედებს ის ფაქტიც, რომ ბათუმა სწრაფად მზარდი ტურისტული დანიშნულების სტატუსი წელსაც შეინარჩუნა, რაც კიდევ უფრო ამბიციური გეგმების განსახორციელებელ მოტივაციას იძლევა. Ჩვენ როგორც ჰქონდა გეგმა 2025 წლისთვის ძალიან ამბიციური გეგმა, რომ უმასპინძლოთ 6 მილიონ ტურისტს მხოლოდ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში იქნება ზედმიწევნით ჯერ უნდა შესრულებული. Მნიშვნელოვანი ღონისძიება პირველ რიგში ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის და კონკრეტულად კი უკრომედა აჭარის რეგიონის პოპულარიზაციას, რაც რა თქმა უნდა რომ დადებითად აისახება ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას და აისახება დადებითად საერთაშორისო მოგზაურების ჩამოსვლას. World Travel Award-ის პრესტიჟული ჯილდო ევროპის წამყვანი საზღვაო ტურისტული მიმართულებისთვის მიიღო ლისაბონმა. ევროპის წამყვანი სათავგადასავლო ტურისტული მიმართულებისთვის კი ესპანურმა ჰუესკა ლა მაგია. დუბლინი გახდა შეხვედრებისა და კონფერენციების საუკეთესო ცენტრი ევროპაში. სამასპინძლო სექტორში სტამბოლის კემპინსკი კვლავ ლიდერია, როგორც ევროპის წამყვანი სასტუმრო. ბევრს ვმუშაობთ, რომ პირველები ვიყოთ, რადგან მეორესა და მესამეზე არ საუბრობენ ხოლმე, საუბრობენ პირველ ადგილოსნებზე. ბათუმს რაც შეეხება, აქ უდიდესი პოტენციალი, თუმცა რთულია ბათუმში მოხვედრა პირდაპირი ფრენების სიმცირის გამო. ამიტომ ამის მოსაგვარებლად ვფიქრობ, ნაბიჯებია გადასადგმელი. თავბეჭდილების ქვეშ ვარ, მე მონტენეგროდან ვარ, პატარა ბუტიკ სასტუმროს ფლოპ ჯილდო პირველად მივიღე და ეს საოცარია, აქ ბევრი მეგობარი გავიჩინე. ღონისძიებაზე ასევე დაჯილდობდნენ საუკეთესო სასტუმროები, ტურისტული სააგენტოები, ავიაკომპანიები თუ სხვა, მათ შორის საქართველოდან. ჯილდო საქართველომ მიიღო დაცული ტერიტორიების კატეგორიაშიც. ორ ნომინაციაში იყო გამარჯვებული, როგორც საუკეთესო ეროვნული პარკის, ასევე საუკეთესო ტურისტული ტერიტორიის ნომინაციაში. მარტვილის კანიონი, ისევე როგორც საუკეთესო ეროვნული პარკი დასახელდა, როგორც საუკეთესო ტურისტული ტერიტორიის. ტურიზმის ინდუსტრიაში ამაზე მეტი აღარაფერი აღარ არსებობს, და ტურიზმის ოსკარებად წოდებული დაჯილდოება და ეს არის ძალიან დიდი აღიარება. აქედან გამომდინარე, თითოეული კომპანიის, რომელიც ამ აღიარებას მოიპოვა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. მსოფლიო ტურიზმის დაჯილდოების საიუბილეო დღეს ბათუმში თავი ქართული კულტურისა და ხელოვნების გამორჩეულმა წარმომადგენლებმა მოიყარა. World Travel Awards-მა უკვე დაიწყო შემდეგი წლის საუკეთესო დანიშნულებებზე დაკვირვება. აჭარას კი ამით დამატებითი ჯილდოების მოპოვების შესაძლებლობა ეხსნება. ბათუმიდან თბილისში გადმოვინაცხოთ, სადაც ასევე საზეიმო განწყობა და დედაქალაქის მთავარი დღესასწაულიც აღინიშნება. კულტურათა გაზიარებისა და ტრადიციების შეხსენების დღე ტრადიციულად საპატიო თბილისელების დაჯილდოების ცერემონიით დასრულდა. ახალი წოდება კიდევ 26 ადამიანს მიენიჭა. კუჩებში კი საზეიმო განწყობა დილიდან შეინიშნებოდა, თბილისობა 2023 მრავალფეროვანი პროგრამით აღინიშნება. გასტრონომიული ფესტივალი, სამეწარმეო მარკეტი, ღვინის დეგუსტაცია, მასტერკლასები და რა თქმა უნდა სახალისო აქტივობები ბავშვებისთვის. პროგრამის ჩამონათვალი ვრცელია, გასართობი ღონისძიებები კი ძირითადად სამ ლოკაციაზე, აბანოთუბანში, ორბელიანის მოედანსა და რიყის პარკშია მოწყობილი. ორბელიანის მოედანზე დღეს დედაქალაქის მერიც იმყოფებოდა, კახაკალაძემ ინსტალაციები დაათვალიერა და მოსახლეობას თბილისობა მიულოცა. მიულოცა თბილისობას მრავალს და ეს წარით, ყოველთვის მინდა რომ ასე მხიარულად ვიყოთ ყველანი ერთად. მიულოცავთ თბილისობის დღესასწაულს, ძალიან მოხარული ვარ და მაყოფილი ვარ აქ, რომ გამოვისეირნეთ და ყველაფერი არის იდეალურად მოწყობილი. საბავშოთ და უფროსებისთვისაც. აქ იქნება მთელი დღის განმავლობაში არაჩვეულებრივი პერფორმანსები და ყველასათვის საყვარელი ქართველი არტისტები დახვდებიან აქ მოსულ ადამიანებს. გარდა საბავშვო კონცერტებისა, ბავშვებს დახვდებათ კვირაულის ფესტივალი, იქნება ვორკშოპები მათთვის, რა თქმა უნდა მათი საყვარელის ღაპრის გმირები, ასევე ფურცელაძის ქუჩაზე განთავსებულ სცენაზე დღეს იქნება ბიგ ბენდის და მაიკეროს კონცერტი. ხედავთ, როგორი სასიამოვნო გარემოა, უამრავი ადამიანია გამოსული. დღეს დახვალ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები გამართება.
ორბელიანზე, მის მიმდებარე ქუჩებზე, რიკის პარკში, გამართება კონცერტები, სხვადასხვა საბავშვო ღონისძიებები. ამინდი შესანიშნავია, განწყობა შესანიშნავია, მობრძანდით ყველას გელოდებით და კიდევ ერთხელ გუსმელად გილოცავთ ჩვენი ქალაქის დღეს. Სხვადასხვა სახეობის ქართული და იტალიური ღვინო ჯაზის თანხლებით. Ჯაზისა და ღვინის ფესტივალის მასპინძელი კახეთია. Წელს ღონისძიებაზე სტუმარი ქვეყნის სტატუსით იტალია იქნება წარმოდგენილი. ფესტივალში მონაწილეობას კი 30-მდე მეწარმე მიიღებს. წინანდლის მამულში ამ დღეს მუსიკალურად მსოფლიოში აღიარებული ჯაზ შემსრულებლები გააფორმებენ. კახეთი თელავიდან ზუსტად 10 კილომეტრში წინანდლის ისტორიული მამულია. მისი კარი ჯაზისა და ღვინის ფესტივალისთვის წელს უკვე მე-7-ით გაიღება. იტალიური ჯაზ ბენდი, ღვინო და სამზარეულო. ღვინის სამშობლოში ჯაზისა და ღვინის ფესტივალზე სტუმარი ქვეყნის სტატუსი წელს იტალიას ერგო. Siamo particolarmente lieti. Ფესტივალზე მონაწილეობას მიიღებს იტალიური ჯაზბენდი. ქართულთან ერთად წარმოდგენილი იქნება იტალიური ღვინო და გასტრონომია. კულინარიული შოუს ფარგლებში მოამზადებენ რიზოტოს, პასტას და კიდევ სხვა კერძებს. ფესტივალის კონცეფცია საშუალებას იძლევა პარალელი გაევლოს ორ ქვეყანას შორის, რათა დავინახოთ ამ ქვეყნების მსგავსება გასტრონომიაში, ცხოვრების წესსა და ჯაზში. ტრადიციული და თანამედროვე ჯაზის სინთეზი. ჯგუფის Salt Peanuts-ი ფესტივალზე მსმენელს უნიკალურ პროგრამას შესთავაზებს. სპეციალურად მოწვეულ იტალიელ მუსიკოსთან სარა ჯეინ გიოტთან ერთად ჯგუფი ჯაზისთვის დამახასიათებელ მსუბუქ ნოტებს ააჟღერებს. ფანტასტიკურ იტალიურ მუსიკას შევასრულებთ და ფესტივალზე ყველანი ერთად შესანიშნავ დროს გავატარებთ. თანამედროვე ჯაზის ვარსკვლავი, ამერიკელი მესაყვირე თიო კროკერი კვარტეტთან ერთად ფესტივალზე თავისუფლებისთვის დაწერილ მუსიკას შეასრულებს. Peace and love everybody, this is Theo Croker and I'm Theo Croker ivar. Მოუწმელად ველი საქართველოსში ჩამოსვლას. ერთმანეთს ჯაზისა და ღვინის ფესტივალზე შევხვდებით. კიდევ ერთი ახალი ქვეყანა გერმანული მუსიკალური დუეტის მოჰორაიზონსის მუსიკალურ რუკაზე და ახალი ალბომი Mango, რომელსაც ქართველი მელომანები პირველად ჯაზისა და ღვინის ფესტივალზე მოისმენენ. Hello. მოგესალმებით ყველას. ჩვენ მოვდივართ საქართველოსში ფესტივალზე სრულიად ახალი ალბომით, რომელსაც Mango ჰქვია. მოუთმენლად ველოდებით თქვენთან შეხვედრას, რათა კარგი მუსიკითა და ღვინით ერთად ვისიამოვნოთ. ურთიერთობების, თავისუფლებისა და დემოკრატიის მუსიკას ყველაზე მეტად ღვინო უხდება. Jazz and Wine-ის ფესტივალს ტრადიციულად მეღვინეებიც ეყოლება. Kiss-ი, საფერავი, მწვანე და სამაია. ფესტივალის ფარგლებში წინანდლის მამული ღვინის არომატით აივსება. Jazz and Wine-ის ივენთი არის ძალიან სასიამოვნო ივენთი, იმიტომ რომ აქ არა მხოლოდ სხვა მეწარმეებს ხვდებით, ასევე სასიამოვნო სტუმრებს. ეს იქნება ადგილობრივი ქართველებით უცხოელი მეწარმეები და სტუმრებიც. მათაც ვაცნობთ ჩვენს ღვინოებს და ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ხაზი მიდგა გაუსვა, არის პატარა მეწარმეების უმნიშვნელოვანესი ფესტივალი, რადგან არის ღვინის და მუსიკის შერწყმა. საშუალებას ვაძლევთ ხოლმე წვრილ და ესეთ საშუალო წარმოებებს თავის პროდუქცია წარმოადგინონ ხოლმე ამ ფესტივალზე, ვისაც სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, და საშუალება ხოლმე თავისი საზოგადოება, სხვა უნიკალური ჯიშის, ძალიან ექსკლუზიური ღვინოების დაგებოვნების და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მუსიკის თანხლებით ხდება. ფესტივალი წინანდლის მამულში 14 ოქტომბერს ჯაზისა და კულინარიის მოყვარულებს უმასპინძლებს და ჰარმონიულ გარემოს შეუქმნის. 24 საათზე ნაკლები უპრეცედენტო მასშტაბის კონცერტის დაწყებამდე ბრუნო მარსი თბილისშია. სოულის, დისკოს, სარემბისა და ფანკის ჟანრის მუსიკოსი ქართველი მსმენელის წინაშე ბორის სპაიჭაძის სახელობის სტადიონზე ხვალ ზუსტად 21 საათზე წარსდგება. ორსაათიანი პროგრამის ფარგლებში ცნობილ ჰიტებთან ერთად მუსიკოსი სხვა მომღერლების ნამუშევრებსაც შეასრულებს. ღონისძიება პროექტ Starring Georgia-ს ფარგლებში საქართველოს მთავრობის ინიციატივით იმართება. ხ
15 Grammy-ის, 4 Brit Awards-ისა და Guinness-ის 4-გზის რეკორდსმენი Bruno Mars-ი უკვე თბილისშია. Ხვალს Tarik Georgias ფარგლებში ლეგენდარული ამერიკელი მუსიკოსის ცნობილ ჰიტებს. Მაყურებელი Boris Paichadze-ის სახელობის ეროვნულ სტადიონზე მოისმენს. Stadionze ახლა საქმიანი სამუშაო გარემოა. Კონცერტის სამზადისი უკვე რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს. Სასცენო აპარატურა, განათებები, მუსიკალური ინსტრუმენტები. Ეს იმ ტექნიკის არასრული ჩამონათვალია, რომელიც მუსიკოსს გასტროლების ფარგლებში თავად დააქვს. Bruno Mars-ის საკონცერტო აპარატურა უკვე საქართველოსია. Ორგანიზატორები 70,000 კაციან აუდიტორიას უპრეცედენტო მასშტაბის საღამოს პირდებიან. Მეგავარსკვლავი ჰიტებთან ერთად თავისი ინტერპრეტაციით ცნობილი მომღერლების ნამუშევრებსაც შეასრულებს. Ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი შოუ, რაც კი აქამდე გაკეთებულა საქართველოში, იქიდან გამომდინარე, რომ ტექნიკო გარდა იმ თქვა აპარატურის, რაც საქართველოში გვაქვს, ბრუნოს მენეჯმენტმა ჩამოიტანა ასევე დამატებით 60 ტონა ტექნიკა, რაც მოიცავდა სპეციალურ გამჭვირვალე LED ეკრანებს, განათებებს, ბრუნოს ინსტრუმენტებს და ასე შემდეგ და ასევე პიროტექნიკა, რომელიც იქნება გამოყენებული ამ შოუზე, ფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე დაუვიწყარი შესანახაობა გველოდება წინ. Soul-ის, R&B-ის, დისკოსა და პოპის სინთეზით შექმნილ მუსიკას ქართველი ფანები მოუთმენლად ელოდებიან. ორგანიზატორების თქმით, ბილეთების 97% უკვე გაყიდულია. კონცერტის მომლოდინებს შორის არიან ისათებიც, ვისაც კონტინენტის გადალახვაც კი მოუწია. 30 წლის იაპონელი ფანი კურიერს უყვება, რომ ტოკიოდან საქართველოში ჩამოსვლა მისთვის ორმაგად ამაღელვებელი აღმოჩნდა. Mars-ის ენერგიული მუსიკის რეალურ ცხოვრებაში მოსმენა იმ ქვეყანაში, რომელიც სულ აინტერესებდა. Მისი ოცნება სულ რაღაც 24 საათში ახდება. ხშირად ვეძებ ბრუნოს ტურებს და აღმოვაჩინე, რომ კონცერტს თბილისში მართავდა. საქართველოს მონახულებაც ყოველთვის მინდოდა. ამიტომ ვიფიქრე, ბრუნო და საქართველო ერთად, რატომაც არა. ტოკიოდან სპეციალურად ამისთვის ჩამოვედი. მუსიკოსი იანვარში სწორედ ტოკიოში აქვს კონცერტი, მაგრამ ვერ მოვითმინე. ბევრი საყვარელი სიმღერა მაქვს, მიჭირს ცალკე გამოყოფა. ის ძლიერი შემსრულებელია და ძალიან შთამბეჭდავ შოუს ველოდები. ძალიან მიხარია. Dinamo სტადიონზე გაჟღერებული ცნობილი ჰიტების ფონზე ცეკვის გარდა ადგილზე მოსულ მსმენელს გარკვეული რეკომენდაციებისა და უსაფრთხოების ნორმების დაცვაც მოუწევს. ორგანიზატორების თქმით, კარი მაყურებლისთვის 4 საათიდან გაიხსნება, რათა სხვადასხვა სექციებად დაყოფილ სტადიონზე შესვლა მსმენელმა შეუფერხებლად შეძლოს. დაგეგმილი კონცერტის გამო ასევე კონკრეტულ მარშრუტებზე ავტობუსების მოძრაობის დროც გახანგრძლივდება. კონცერტი დაიწყება 9 საათზე, მაგრამ 4 საათიდან გაიხსნება კარები და პარტნიორი ორგანიზაციების დახმარებით ერთი გასართობი აქტივაცია იქნება შესაბამისად. განწყობაზე ეს აუცილებლად იმოქმედებს, არ უნდა გამოგჭეს ის, რომ ბინის გათამაშებაშიც გვაქვს მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა. არერთი საერთაშორისო ჯილდო, 130 მილიონი გაყიდული ალბომი, მუსიკალურ ჩარტებში მოპოვებული პირველი ადგილი. ეს ამერიკელი წარმოშობის მომღერალი ბრუნო მარსია. მისმა შემოქმედებამ მსოფლიოს არაერთი ქვეყნის მსმენელის გული მოიგო. ახლა ჯერი საქართველოსია. რეგისა და არაერთი ჟანრის შემსრულებელი დინამო სცენაზე მსმენელის წინაშე 21 საათიდან წარსდგება. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიცირებული კამპანიის Tarik Georgias ფარგლებში იმართება, რომელიც Plexi Arena-ს გუნდთან ერთად ხორციელდება. წელს Bruno Mars-ის Tarik Georgias თანავარსკვლავედის ბოლო არტისტია, თუმცა ორგანიზატორები მომავალ წელს კიდევ უფრო მასშტაბურ ღონისძიებებს ანონსებენ. ასეთ იყო კურიერი 9 საათზე დარჩით რუსთავიორზე წინ გამოწვევი თამაშების შემდეგ კი პრაიმ ჰაუსის ახალი სეზონის პირველი ლაივ შოუ გველოდებათ ნახვათ.